გლეხი დათვიდა მელია. იყო და არა იყო რა, იყო ერთი გლეხი. მას ცოლის მეტი არავინ ხავდა. ერთხელ გლეხი ყანაში სამუშაოდ წავიდა. გზაზე პანტის ძირში დათვი ნახა. დათვს იმდენი პანტა ეჭამა, რომ იქვე ხის ძირში გორავდა და ვეღარ მოენელებინა. ეს რომ ნახა, გლეხს სიცილი წასკდა. დათვმა უთხრა: არავისთან გამამხილო, რომ აქ ვარ, თორემ შეგჭამო. გლეხმა უპასუხა: არავისთან არ გაგამხელო. გლეხი რო შენისაკენ წამოვიდა, დათვის ადგა და ჩუმად უკან გამოედევნა. გლეხი შინ მივიდა. დათვი სახს ამოეფარა და ლაპარაკს ყური მიუგდო. გლეხი მოუყვა ცოლს დათვის ამბავს. დათვმა ყველაფერი გაიგონა და გამობრუნდა. წავიდა გლეხის ყანაში და ჩაწვა. მეორე დღეს გლეხი ისევ წავიდა ყანაში სამუშაოდ. იქ დაწოლილი დათვი რომ ნახა, შეეშინდა. წამოდგა დათვი და შეძახა: ადრე გამოხნავ, ადრე გამოგხრავ. გვიან გამოხნავ, გვიან გამოგხრავო. გლეხი შეშინდა. წამოვიდა გზაზე და დაღონებული დაჯდა. შუადღისას ცოლმა სადილი მოუტანა: ერთი კარგად შემწვარი დედალი, სამი ხაჭაპური და ერთი ბოთლი ღვინო. რამე სადილება, ქალო. დათვი ყანაში ჩაწოლილა და ასე მეუბნება: ადრე გამოხნავ, ადრე გამოგხრავ. გვიან გამოხნავ, გვიან გამოგხრავო. ცოლმა უთხრა: რა დაუშავე მაგისი ფასიო? წუხელის რომ ამბავი გითხარი, იმისთვის მექადნებაო. ამ დროს სად იყო და სად არა, გამოჩნდა მელია. გლეხი რომ შეწუხებული ნახა, ჰკითხა: რამ დაგაღონაო? როგორ რამ დამაღონა? აგერ ყანახში დათვი წევს და შეჭმას მიპირებსო. მაშინ მელიამ უთხრა: თუ მაგ ქათამს და ხაჭაპურს მემაჭმევ, გიშველიო. გლეხმა მიუგო: ოღონ კი მიშველე და ღვინო შენი ფეშქაში იყოსო. დაჯდა მელია და შეექცა გემრიელ საჭმელს. როცა დაასრულა, გლეხს უთხრა: შენ წადი და დათვის ახლოს დაიწყე ხვნა. მე გავალ პატარა სერზე და იქიდან დაგიძახებ. შენ კი მაგიერი პასუხი გამეციო. გლეხმა ხვნა დაიწყო. მელია გორაზე ავიდა და იქიდან გადმოძახა: კაცო, შენ ჰეი! რა იყო რა? გააგონა კაცმა: სამი წლის დათვის კვალი ხომ არ გინახავს? ხელმწიფე მოდის თავისი ჯარით და მისი ნახვა უნდათო. დათვი შეეხვეწა გლეხს: ასე უთხარი, არ მინახავს თქო? არა, არ მინახავსო, უპასუხა გლეხმა. მაშეგ რა არისო? კითხა მელია. გლეხი დაეკითხა დათვს: რა უპასუხო? დათვმა დაარიგა: უთხარი ჯირკვია თქო. ეს ჯირკვია, ჯირკვი, უთხრა გლეხმა. თუ ჯირკვია, ურემზე დაუდევი, უპასუხა მელია. დათვი შეგორდა ურემზე. მელიამ კი გამოსძახა: აბა დააკარი ჯირკვი ურემზეო. გლეხმა დათვი ურემზე თოკით დააკრა. მელიამ გამოსძახა: აბა უცულის ყუეო. გლეხმა დასცხო ცული დაცვ და მოკლა. მელიამ და გლეხმა ბევრი იცინეს. გლეხმა დათვის ხორცი ხორცად გაყიდა, ქონი ქონად მოიხმარა და ტყავი ტყავად. ჭირი იქა, ხინი აქა, ქატო იქა, ქვილი აქა.